მოგესალმებით, ძვირფას რადიო მსმენელებოთ, ჩვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელსაც რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ. გადაცემა ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე. გადაცემის მოსმენა ასევე შესაძლებელია ონლაინ ვებგვერდზე radioshokoladi.com, ჩანაწერების ხილვა კი რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის ფეისბუქის გვერდებზე არის შესაძლებელი. ჩვენ ვისაუბრებთ ქართული ლიტერატურის და საქართველოს ისტორიის უნიშნულეს პიროვნებაზე, ძალიან ღირსეულ, ძალიან საინტერესო და უაღრესად კეთილშობილ ადამიანზე, სულხან საბა ორბელიანზე, ერისკაცობაში სულხან ორბელიანზე, ბერაშ ახკვეცის შემდეგ საბა ორბელიანზე, რომელიც სხვათა შორის ოქტომბერშია დაბადებული, 24 ოქტომბერს და უწევს დღევანდელი სტილით ეს 3 ნოემბერი 1658 წელს ტანზიაში, ახლანდელი ბოლნისის მუნიციპალიტეტში გახლავთ ტანზია, და რომელიც, როგორც იცით, მოსკოვში გარდაიცვალა 1725 წელს იანვარში. ეს არის ყველანაირად გამორჩეული ქართველი კაცი, ღირსეული პიროვნება, დიპლომატი, მეცნიერი, პოლიტიკური მოღვაწე და რაც თავია, დიდი ქართველი მწერალი. სულხან საბა ორბელიანი არის გამორჩეული პიროვნება ჩვენს ისტორიაში, იმიტომ რომ ბევრი მისი წამოწყება აღმოჩნდა სრულიად უნიკალური. მას აქვს სულ ცოტა ისეთი მემკვიდრეობა, რომლის გარეშე საქართველო ვერასოდეს ვეღარ იარსებებს. ეს არის უპირველეს ყოვლისა მისი ლექსიკონი ქართული, ეს არის მისი ნაბიჯები ქვეყნის გადასარჩენად, რომელიც არის თამამი ერთდროულად და სრულიად ტრაგიკული მეორე მხრივ, და გარდა ამისა ეს არის ლიგავარაკთა გენიალური კრებულის სიბძნე სიცრუისას ავტორი, რომლის მარტო სათაური ეყოფოდა საუკუნეებში გადასარჩენად. ჩვენ ამაზე ვილაპარაკებთ. როგორც თქვით, იგი 1658 წელს დაიბადა ტანზიაში, იყო დიდგვაროვანი ფეოდალი, გასაგებია ორბელიანების გვარის წარმომადგენელია. მამა მისი, ვახტანგ ორბელიანი, იყო ქართლის სამეფოს მდივანბეგი, ხოლო დედა ერისთავი ყავდა, თამარ ზაალარაგვის ერისთავის ასული. იყო სამეფო კარზე კულტურისა და განათლების ცენტრის ხელმძღვანელი, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას. მეგობრობდა თავის უფროს მამიდაშვილებთან, ვახტანგ მეხუთის განათლებულ ვაჟებთან, არჩილთან, ლევანთან, გიორგისთან, შემდგომში ეს იყო ქართლის მეფე გიორგი მე-11, და მიიჩნევდა მას თავის სულიერ მოძღვრად. მიიღო ძალიან კარგი განათლება, როგორც სასულიერო დისციპლინებში, ისე საერო დისციპლინებში. შემდეგში მას დაეკისრა ტახტის მემკვიდრის ვახტანგ ლევანის ძის აღზრდა, ეს გახლავთ ჩვენს ისტორიაში ყველაზე განათლებული მეფე, კარგი მასწავლებელი ყავდა ვახტანგ მე-6-ზე. აქ არის ისტორია, რომელიც გვაგონებს ისტორიას, ძველ ისტორიას, ფილოსოფოსის, სწავლულისა და იმპერატორის და მეფის ურთიერთობისა. თავის დროზე ალექსანდრე მაკედონელს ყავდა ბრწყინვალე მასწავლებელი არისტოტელეს სახით. ჩვენი პარალელი ასეთია, ნუ რა თქმა უნდა, ვახტანგ მე-6-ზე ალექსანდრე მაკედონელი არ იყო, გაცილებით უფრო რთული და ტრაგიკული ბედის მეფე იყო, მაგრამ განათლების თვალსაზრისით მე მგონი ალექსანდრე მაკედონელსაც არ ჩამორჩებოდა და შეიძლება ბევრ ამაში წინაც უსწრებდა. ვახტანგ მე-6-ზე იყო გარკვეული ძალიან ბევრ სფეროში, ლიტერატურიდან დაწყებული, ქიმიით გაგრძელებული და ფიზიკით დამთავრებული, და მის განათლებაში რა თქმა უნდა უზარმაზარი წვლილი დაიდო სულხან საბა ორბელიანმა. ძალიან ადრე მოუწია პოლიტიკაში ჩაბმა სულხან საბა ორბელიანს, კაცი, რომელიც არის ქართული ლექსიკონის ავტორი და გენიალური წიგნის სიბძნე სიცრუისას ავტორი, რა თქმა უნდა თავის ცხოვრებაში ცნობილი ამ ნაწარმოებებით და ამ დამსახურებით არ იყო. იგი ცნობილი იყო როდესაც როგორც კაცი, რომელიც პოლიტიკაში იყო ჩართული, ირანისა და ოსმალეთის აგრესიის ქვეშ იყო საქართველო, მაშინ გაჩაღებული იყო ბრძოლა ამ ორი უზარმაზარი გველეშაპის წინააღმდეგ, და ერთ-ერთი თავკაცი ამ ბრძოლისა იყო სწორედ გიორგი მე-11. მოგვიანებით ვახტანგ მე-6-ეც ახალი პოლიტიკური ორიენტაცია იძებნებოდა ამ პერიოდში, იყო გახედვა ევროპისკენ, იყო გახედვა რუსეთისკენ,
იყო გახედვა ნებისმიერი მიმართულებით, ოღონდ არა აღმოსავლეთით და არა სამხრეთით, იმიტომ რომ ორივე უმძიმესი იმპერია ემუქრებოდა საქართველოს და ეს მუქარა იმდენად სერიოზული იყო, რომ ფაქტობრივად ქვეყნის გადარჩენაზეც არ იყო ლაპარაკი, იყო მისი მოსახლეობის ფიზიკურ ყოფნა არ ყოფნაზე. ამიტომ 1688 წელს, როდესაც სპარსეთის მეფემ ირანის შაჰმა გიორგი მე-11-ის მეფობა ჩამოართვა, რეპრესიაში მოყვა სულხან საბა ორბელიანი და იძულებული გახდა გასცლოდა ქართლს, იყო იმერეთში, იყო მერე სამცხეში, ხოლო პოლიტიკური მიზეზის გამო ბერად აღიკვეცა და გავიცანით იგი თავისი ნამდვილი უკვე სახელით, საბა ორბელიანის სახელით. საბა სახელით ბერად აღიკვეცა დავით გარეჯის ივანე ნათლისმცემლის მონასტერში. ეს კაცი, რომელსაც საქართველო იცნობს როგორც დიპლომატს, როგორც მწერალს, როგორც მოღვაწეს, რა თქმა უნდა თავიდანვე გამოირჩეოდა განსაკუთრებული სითამამით, ვინაიდან მას ჰქონდა განსაკუთრებული განათლება. სულხან საბა ორბელიანს ჰქონდა კონცეფცია, რომელიც დღეს სრულიად წარმოუდგენელი გახლავთ. მას ჰქონდა კონცეფცია, რომ თუ კი ქვეყანას ეყოლება განათლებული მონარქი, ეს მას გადაარჩენს. ანუ ძალიან ადვილია საქართველოს გადარჩენა, ამისთვის საჭიროა მეფე ყავდეს ისეთი, რომელიც იქნება განათლებული. ეს არის ჩვენი განუხორციელებელი ოცნება. ჩვენ ყოველთვის გვინდა ვეძებთ განათლებულ ხელმძღვანელს და ყოველთვის რატომღაც სწორედ ეს კომპონენტი აკლიათ ხოლმე ჩვენს ხელმძღვანელებს. სულხან საბა ორბელიანმა ამას მაინც მიაღწია. საქართველოს ყავდა განათლებული მონარქი, რომელმაც უზარმაზარი დიდი კულტურული საქმეები გააკეთა, მაგრამ საქართველოს ისტორიას ამან ვერ უშველა. ანუ სულხან საბა ორბელიანის რეცეპტი არ აღმოჩნდა საკმარისი და თურმე საჭირო არის ყველა ქართველი ადამიანის განათლება, თურმე საჭირო არის მთელი ნაციის განათლება, თურმე საჭიროა, რომ განათლებისად მიწვდომა ქონდეს ყველას და რაც თორე უნდოდეს ეს განათლება. და ჩვენ ისე ვიქვართ, სადაც დავტოვა სულხან საბა ორბელიანმა, გვაქვს შანსი განვანათლოთ ჩვენი ხელმძღვანელები, თუმცა ისინი თავიდანვე გვიცხადებენ, რომ ყველაფერი იციან და არანაირი განათლება არ ჭირდებათ. სულხან საბა ორბელიანი დღესაც ისე ტრაგიკულად დაამთავრებდა როგორც ჩანს მოღვაწეობას, როგორც მას მოუწია. იგი იძულებული გახდა, რომ ქართლის ახალი გამგებლის ვახტანგ მეექვსის დავალებით დიპლომატიური მისიით ემოგზაურა სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის საფრანგეთსა და იტალიაში. ეს გახლავთ 18 საუკუნის დასაწყისი, 10-იანი წლები, 1713-1716 წლები და 1710 წლიდან 11 წლამდე იმყოფებოდა ხორასანში ქაიხოსრო მეფესთან. სამშობლოში სწორედ 1711 წელს დაბრუნდა და 12 წელს ისპაჰანში იმყოფებოდა და 13 წლის 17 აგვისტოდან საფრანგეთში შეიძლება ითქვას გაიპარა, მოიარა პარიზი, ჟენევა, სიცილია, რომი, შეხვდა რომის პაპს კრანდუქს, უკან მობრუნებულს რომის პაპმა წმინდა ჯვრის ნაწილი, წმინდა კლიმენტოს თავი და სხვა ნაწილები ბევრი უსახსოვრა და უბოძა. ჩავიდა მერე კონსტანტინოპოლში, სადაც შეუდგა თავარი თავისი საქმის კეთებას, ლექსიკონის წერას, რომელიც 1716 წელს დაასრულა. საერთოდ მე ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება კაცი დაჭდეს და დაწეროს ლექსიკონი. როგორ ჩანს, ამას წინ უძღოდა ის სულიერი ძვრები, რომელიც მან ნახა იქ ევროპაში. ახლა გასაგებია სულხან საბა ორბელიანის ევროპული ვოიაჟის შესახებ ბევრი რამ არ ცნობილი, მაგრამ ყველაზე მთავარი გახლავთ ის, რომ ჩვენ ევროპაში ჩავედით მაშინ და საფრანგეთის სამეფო ტახტზე ვაპირებდით მაშინ ლაპარაკს ჩვენი მტრების შესახებ, როდესაც მათ ჩვენმა სამომავლო ევროპელმა პარტნიორებმა იპოვეს პირველი ნაბიჯები მშვიდობის დამყარებისა ირანსა და ოსმალეთს შორის, ევროპული ინტერესის გატარების ნაბიჯები. ასეთ დროს საქართველოს ინტერესები აბსოლუტურად არ დაემთხვა საფრანგეთის ინტერესებს. ასე რომ ლაპარაკი იმაზე, რომ სულხან საბა ორბელიანი კარგი ან ცუდი დიპლომატი იყო, რა თქმა უნდა არის სრულიად
უსაფუძლო, ვინაიდან რა კარგი დიპლომატიც უნდა ყოფილიყო, როდესაც ქვეყნების ინტერესები ერთმანეთს არ ემთხვევა, გასაგებია, რომ მას ყურადღებით მოუსმენდნენ, მაგრამ დაპირებით ვერაფერს ვერ დაპირდებოდნენ, ვერც ოსმალეთის და ვერც ირანის წინააღმდეგ. ჩვენ ამ ბრძოლაში, ამ ურთიერთობაში ჩვენ ძალიან კარგად, ისტორიულად კარგად ვიყენებდით დაპირისპირებას თვითონ ამ ქვეყნებს შორის. მოგეხსენებათ, ორივე მაჰმადიანური სამყარო არის, მაგრამ განსხვავება იყო რელიგიაში, რომელთაც ქართველები ძალიან სერიოზულად აგებდნენ პოლიტიკას და შეიძლება ითქვას, რომ სამხრეთის პოლიტიკა ქართველ მეფეებს ჰქონდათ ძალიან ძლიერი. იმ თვალსაზრისით, რომ საქართველო ისეთ პერიოდებში გადაურჩა ამ ორ უზარმაზარ გველეშაპს, რომლის წარმოდგენაც კი ძალიან ძნელია. როდესაც საქმე ეხებოდა აღმოსავლეთის პოლიტიკას, ქართველი მეფეები ძალიან მოქნილები იყვნენ. ჯერ ერთი ბევრი იღებდა ისლამს ღიად, მაგრამ მალულად, ასე ვთქვათ, ქრისტიანად რჩებოდა და ქრისტიანულ საქმეებს აკეთებდა. მეორეს მხრივ ისინი გადაჰკიდებდნენ ხოლმე ერთმანეთს ამ იმპერიებს, რაც არ იყო ძნელი გასაკეთებელი მათთვის. მოკლედ, ჩვენები ძალიან კარგად ერკვეოდნენ ამ პოლიტიკაში. საკმარისი იყო კიდევ ერთი ჩრდილოეთის ვექტორი შემოჭრილიყო, რომ გაირკვა, რომ აი ამ ქრისტიან თანამოძმეებთან თურმე განსაკუთრებული პოლიტიკური გამჭრიახობა აღარ იყო საკმარისი, ვინაიდან გაირკვა, რომ რუსეთთან პოლიტიკური ბრძოლის უნარი ჩვენ არ გაგვაჩნია. ანუ ჩვენ მათში მეგობრებს ხედავდით, მტრებთან ურთიერთობა ვიცოდით, მეგობრებთან ურთიერთობა გაგვიჭირდა. ასევე მეგობრად ხედავდით ჩვენ ევროპას, რაც ძალიან საინტერესო გახლავთ დღევანდელი გადასახედიდან. სულხან საბა ორბელიანი არის ერთ-ერთი პირველი ევროპეისტი ქართველი, რომელიც მას შემდეგ, რაც შუა საუკუნეებში მანამდე ჩვენ გამოამჟღავნეთ ევროპული ინტერესი, აი პირველად ამჟღავნებს ამ ინტერესს იმდენად, რომ მზადაა პერსონალურად, ასე თქვა, გადაწყვეტილებები მიიღოს, რომელიც შესაძლოა მას ასე მიაჩნდა, რომ შეიძლებოდა დახმარებოდა საქართველოს. ეს არის უპირველეს ყოვლისა მისი ურთულესი გადაწყვეტილება კათოლიციზმის მიღებასთან დაკავშირებით. როდესაც მან მიიღო კათოლიციზმი, ალბათ ჰქონდა იმედი იმისა, რომ რომის პაპი როგორც კათოლიკურ ქვეყანას საქართველოს დაეხმარებოდა, მაგრამ აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო ამ პროექტის განხორციელება. ეს სრულიად წარმოუდგენელი გახლავთ. ხანდახან ვიღაცები დარდობენ, რომ აი იმას რომ წარმატება ჰქონოდა და საქართველოს რომ დაეჯერებინა, ეს ისეთი ტიპის მოთხოვნა ისტორიის მიმართ, რომელსაც არ აქვს არანაირი პერსპექტივა. ყველანაირი ესეთი წარმოდგენები რა იქნებოდა ის რომ ყოფილიყო, უნდა ეყნებოდეს იმას, რომ იმას ის რო ყოფილიყო, რაღაც საფუძველი უნდა ქონდეს. საქართველო კათოლიკური ქვეყანა ვერ გახდებოდა. ეს სრულიად გამორიცხული გახლავთ ისტორიულად, კულტურულად, იმიტომ რომ როგორც კი განსხვავებებზე დაიწყება ლაპარაკი, ფაქტობრივად ძირეულად უნდა გამოცვლილიყო ეს ქვეყანა, რომელიც ამისთვის მზად არ იყო და მას არ ჰქონდა იმხელა ხელისუფლება და ისე არ იყო ცენტრალიზებული, რომ მართლა შესაძლებელი ყოფილიყო ზემოდამბრძანებით ასეთი ტიპის ცვლილება განხორციელებულიყო. ამიტომ სულხან საბა ორბელიანს ეს ნაბიჯი უფრო განწირულ ნაბიჯს გავს, რომ იქნება ამან მაინც უშველოს და გასაგებია მან ვერ პოვა გაგება სამშობლოში. და იგი რომ არ ყოფილიყო მწერალი, იგი რომ არ ყოფილიყო მოაზროვნე, ჩაიკარგებოდა ისტორიაში, ისეთი ექსპერიმენტი გაბედა და ისეთი თამამი ნაბიჯი გადადგა, რომ მას დაკარგავდა ისტორია აუცილებლად. მაგრამ ხომ გითხარით, სწორედ ამ წარუმატებლობის შემდეგ, სწორედ მის შემდეგ, რაც პრინციპში გაირკვა, რომ ევროპას ჩვენი დახმარება არ შეუძლია, სულხან საბა ორბელიანმა როგორც ჩანს შინაგანად გადაწყვიტა, რომ იმ ქვეყანას, რომელსაც არაფერი არ ეშველება, თვითონ უნდა დაეხმარო და დაეხმარა ყველაზე ძირითად ნაწილში. ქვეყანა იღუპება მაშინ, როდესაც იგი კარგავს თავის ყველაზე უფრო ძირითად კულტურულ თვითყოფად ნაწილს. უპირველეს ყოვლისა ეს გახლავთ ენა. სულხან საბა ორბელიანს ენის პოლიტიკა ჰქონდა უაღრესად კარგად გარკვეული. ხანდახან მას საყვედურს ეუბნებიან, ხანდახან მას ერჩიან ხოლმე და ზოგიერთი თვლის, რომ სამართლიანადაც ჩვენი ერთ-ერთი კუთხის წარმომადგენლები, ვინაიდან სულხან საბა ორბელიანმა ჟღურტული და ასეთი ტიპის სიტყვებით მოიხსენია მეგრული ენა და ვიღაცები თავს გრძნობდნენ ამის გამო შეურაცხყოფილად.
უბრალოდ სულხან საბა ორბელიანს აშფოთებდა ის, რაც აშფოთებს ყველა ქართველს, რომ არ დაიშალოს ჩვენი ერთობა და მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ეს ენები, მეგრული და სვანური, აი ამის მიუხედავად სულხან საბა ორბელიანს აშფოთებს არ დაიკარგოს საერთო ქართული იდეა, რომელიც გვაქვს ყველას. ამიტომ არ არის გასაკვირი მისი კრიტიკული დამოკიდებულება სხვა ენაზე მოლაპარაკეთა მიმართ, თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნებით, რა თქმა უნდა, ამას არ აქვს საყოველთაო თანხმობა, ყველა არ არის თანახმა, რომ ესეთი დამოკიდებულება აიტანოს ან აპატიოს და სხვა. მაგრამ მე უნდა ერთი რამ თქვა, ჩვენ ქართველებს გვაქვს, უნდა გქონდეს მადლიერების გზნობა ამ კაცისადმი, უპირველეს ყოვლისა ლექსიკონის გამო. იმიტომ რომ ლექსიკონი ქართული, ეს არის დაფიქსირებული სურვილი საქართველოსი, რო გადარჩეს. იმიტომ რომ ყველაზე უფრო მთავარ ადგილას მას აღმოუჩნდა მკურნალი, მწერალი, მოღვაწე გულშემატკივარი. იგი არის უპირველეს ყოვლისა ქართველობის გულშემატკივარი. მისი მთავარი იდეა, ნუ გათათრდები, მე მგონი ყველასთვის ძალიან ნათლად და სერიოზულად გასაგებია. ამიტომ ქართულ ლექსიკონის მნიშვნელობაზე ლაპარაკიც კი არ ღირს. ეს არ იფიქროს ვინმე, რომ ჩვენ ლექსიკონები მერეც ქონია და განმარტებითი ლექსიკონი გვაქვს და სხვა, უზარმაზარი შრომა არის ჩადებული ამ მიმართულებით. დიალექტოლოგია იქნება, ლექსიკოლოგია იქნება, სხვაგან ბევრი რამ გვაქვს გაკეთებული, მაგრამ არავინ არ იფიქროს, რომ რაიმე ფასი ექნებოდა სულხან საბა ორბელიანი და მისი ლექსიკონი ქართული რო არ ყოფილიყო. იმიტომ მან უბრალოდ იმაში დაგვარწმუნა, ეს გვჭირდება, ის რო ის გენიალურია და ის რო განმარტებების სიღრმით, ის რო ენის ლექსიკის შენახვის თვალსაზრისით ისრულიად წარმოუდგენელი ძალისა, ეს ერთი ამბავია. მაგრამ მეორე არის ინტენცია, რომ გჭირდება თურმე ასეთი რამ გჭირდება ჩვენ მაშინ, როდესაც საქართველო ყველაზე უფრო დიდ განსაცდელში იყო მე-17 საუკუნის მერე. ახლა ყველა მიცის, რომ ეს ჩვენი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული პერიოდია, როდესაც სულხან საბა ორბელიანთანაც კი აღწერილია, როგორ მოყავთ მონები საქართველოდან და როგორ იმალებიან ესენი ევროპიდან წამოსულები, რომ ამას არ გადაეყარონ და თვითონაც ამ უბედურებაში არ მოყვნენ. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ეს რა ეპოქა, როცა ცალკეული ქართველები დედებს ყიდნენ და ცხენებს ყიდულობდნენ და ვიცით რა ტრაგედია ტრიალებდა მთელს ქვეყანაში. ამ დროს ვიღაცამ იფიქრა იმაზე, რომ საქართველოს ოდესმე დაჭირდება თავისი ენა, თავისი კულტურა, თავისი ერთიანობა და დაგვიწერა ესინი. უპირველეს ყოვლისა ეს არის მისი უზარმაზარი დამსახურება, მაგრამ ეს არ არის სულხან საბა ორბელიანის ერთადერთი დამსახურება. ის რომ მან ევროპული გზა სცადა და სხვა, ეს მეორე მისი დამსახურება გასაგებია, მაგრამ არ იყო აქ ისე წარმატებული და ვერ იქნებოდა, როგორც გითხარით, ისე წარმატებული, როგორც მას უნდოდა. მაგრამ მისი მთავარი დამსახურება მაინც არის ეს საოცარი წიგნი, რომელსაც ჰქვია სიბზნე სიცრუისა. ჯერ დავიწყოთ ამ სათაურით. პირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ, რომ სულხან საბა ორბელიანი იყო ერთ-ერთი პირველი მოღვაწე ქართველი, რომელმაც ლიტერატურის არსი დაინახა, რომელმაც თქვა, რომ სიბრძნე ახლავს მარტო გამონაგონ სამყაროს, იმიტომ რომ გამოუგონებელი რეალური სამყარო სიბრძნის შემცველი კი არ არის, ანუ წესრიგის შემცველი კი არ არის, არამედ არის სტოქასტიკური და შემთხვევითი, როგორც ცხოვრება. ცხოვრებაში მიდის ახალგაზრდა კაცი და უცდება ფეხი და არ ტყამს თავს და მოკვდება. ამას მხატვრულ ლიტერატურაში ვერავინ ვერ იზამს, იმიტომ რომ მწერალი, რომელიც გაბედავს და ასეთ სისულელეს დაწერს, აუცილებლად გამოცხადებული იქნება მწერალმკვლელად და არა მწერლად. იმიტომ რომ იმისთვის, რომ ლიტერატურ ნაწარმოებში კაცი მოკლა, ძალიან ბევრი რამ უნდა ჩაიდინო, როგორც მწერალმა, როგორც ამას აკეთებდა მაგალითად ლევ ტოლსტოი, რომელიც სამჯერ მოკლა ანდრეი ბალკონსკი, სანამ დამაჯერებელი არ გახდა ის, რომ ბოლოს და ბოლოს ეს კაცი მართლა მოკვდებოდა. იმიტომ რომ პირველი და მეორე სიკტილი არ უნდა დაეჯერებინა მკითხველს, რადგან ძალიან უყვარდა ეს პერსონაჟი. ასე რომ სულხან საბა ორბელიანი, როდესაც გვიხსნის იმას, თუ რა არის სიბრძნე, ეს უპირველეს ყოვლისა გვეუბნება, რომ სიბრძნე შეიძლება მხოლოდ კონსტრუირებული იყოს. სიბრძნე არ არის ცხოვრებაში გაბნეული, სიბრძნე არ არის ცხოვრებას არანაირი
განსაკუთრებული ბრძნული აზრი არ აქვს. ეს განსაკუთრებით მოულოდნელი არის ღვთისმეტყველი და მორწმუნე კაცისგან ეს კონცეფცია, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, სულხან საბა ორბელიანი აბსოლუტურად გამორჩეული პიროვნება არის ჩვენს ისტორიაში, რომელსაც ისეთი ორიგინალური აზროვნება აქვს, რომ ჩარჩოებში მას ვერ ჩაატევთ. ის რომ მან მიიღო მაგალითად კათოლიკური აღსარებლობა ირანისა და ოსმალეთის აგრესიისგან გაწამებულ ხალხს, უნდოდათ ეს ნიადაგი მოესინჯა დასავლეთ ევროპასთან პოლიტიკური კავშირისთვის, მზად იყო ამისთვის, ამიტომ ეწვია ლუი მე-14-ს, კლიმენტი მე-11-ს რომის პაპს, ამიტომ ითხოვა ფინანსური დახმარება ირანის ტყვეობიდან ვახტანგ მეექვსეს გამოსახსნელად. დიპლომატიური მისია კი მარცხით დამთავრდა და ძლივ ჩამოაღწია იმედ გაცრუებულმა და გუგატეხილმა სამშობლოში. ბერის სამოსით შემოსილი ეძებდა გზებს ქვეყნის გასათავისუფლებლად სუფლებლად და ცნობილი არის ის ისტორია, როდესაც იგი განსაკუთრებით შეურაცხყვეს სწორედ ამ ნაბიჯის გამო და წვერით ათრიეს. ეს არ არის ყველაზე უფრო საპატიო ფურცლები საქართველოს ისტორიაში, მაგრამ ეს ამავე დროს არის გასაგები ფურცლები ჩვენს ისტორიაში, ვინაიდან აღსარებლობის შეცვლა მთელი ქვეყნისთვის ძნელი წარმოსადგენია. ხედავთ რა კონსტრუქციული აზრი ჰქონდა მან, როგორც კონსტრუქცია წარმოიდგინა საქართველო თუ გადავიდოდა ამ სფეროში, მაშინ მას გაუჩნდებოდა ახალი ტიპის დახმარება, მაგრამ ის ვერ ხედავდა, რა თქმა უნდა, რა სირთულეები ახლავს ამას. ეს იყო სწორედ მისი კონცეფცია, რომ მეფე არის ყველაფერი, რომ სუზერენი თუ არის განათლებული, მერე ყველაფერი ესე იქნება, ანუ მეფე შეუძლია ყველაფერი. ეს აზრი, რომელიც ძველი აზრია, არ აღმოფხრილა ქართველების თავიდან და დღესაც არიან მეფეები, რომელთაც გონიათ, რომ ისინი არიან ყველაფერი. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ სულხან საბა ორბელიანმა ერთის მხრივ ეს კონცეფცია გვაჩვენა, რომ მეფე და მისი გადაწყვეტილება იქნება მთავარი, რომელიც დამარცხდა ეს კონცეფცია. მეორეს მხრივ მან დაგვიწერა ლექსიკონი ქართული და დაგვიწერა სიბზნე სიცრუისა, რომელიც მიმართულია თითეული ადამიანის განათლებისკენ, განათლებაზე მიწდომადობისკენ, ანუ საგანმანათლებლო და ახალი ეპოქის დაბადებისკენ არის გადადგმული ეს ნაბიჯი. წერლობის თვალსაზრისით, სულხან საბა ორბელიანი რო გამორჩეული მწერალია, ახლა ეს ყველა მიცის, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ მან ძალიან სერიოზული მუშაობა გასწია იმისთვისაც, რომ მეცნიერება და სამეცნიერო დარგები განვითარებულიყო. ის ენციკლოპედისტი იყო, ჩვენ არ ყოლია დენი დიდრო და ფრანგული ენციკლოპედისტები საქართველოში, ჩვენ მარტო ერთი კაცი გვყავდა, სულხან საბა ორბელიანი, და მერე ისე იგი კალმასობა შემოგვეშველა. მაგრამ ის, რაც ქართული ლექსიკონი, ანუ სიტყვის კონა, რომელიც 1685 წლიდან 1716 წლამდე იწერებოდა და 1716 წელს სწორედ ევროპიდან დაბრუნებულმა დაამთავრა სულხან საბა ორბელიანმა, ის უკვე მაშინ გამოირჩეოდა იმ მეთოდოლოგიით, რომელიც იმ ეპოქისთვის კი არა, დღესაც ერთ-ერთი მოწინავეა, იმიტომ რომ მასში არის წარმოდგენილი არამარტო სიტყვები, არამედ უმდიდრესი ფაქტობრივი მასალა. ეს არის სალიტერატურო ქართული ენის ისეთი კონსერვაცია, რომელიც ჩვენ აუცილებლად დავიღუპებოდით, ეს რო არ ქონოდა, ვინაიდან დაიკარგებოდა ნახევარი ლექსიკა სამწუხაროდ, ჩვენ ძალიან გადავგვარდით და ძალიან ცუდად ლაპარაკობდით, არც ახლა გამოვირჩევით განსაკუთრებული მეტყველებით, მაგრამ ის მაინც ვიცით, რა სიმდიდრის პატრონები ვართ. ორბელიანი არიფარგლებოდა მარტო მწიგნობრული ენით და ძალიან გაბედულად შეიტანა ლექსიკა ცოცხალი სამსაუბრო მეტყველებიდან და რაც თავარია, შეიტანა ისეთი სიტყვები, რომლებსაც ლექსიკონში ადგილი არ აქვს ხოლმე, აი განმარტებით ლექსიკონში რო არ არის, ისეთი სიტყვები არის, რომელიც ენაში არის, ლექსის კონა, სიტყვის კონა იმსახურებდა ამ სიტყვების ლექსიკოლოგიაში აღსახვასაც. რაც შეეხება სიბზნე სიცრუისას, რომელიც ადრეა დაწერილი, 1685 წელს არის ის დასრულებული, მსოფლიოში გავრცელებულია ასეთი ტიპის კრებულები,
მაგრამ აქ ფაბულით არის შეკრული და გაცილებით უფრო მნიშვნელოვან როლს ასრულებს ეს ფაბულა აქ, ვიდრე ვინმეს წარმოუდგენია. მან კი არა ააწყო უბრალოდ, კი არა აკინძა იგავები და არაკები ერთ ფაბულაზე, მან ამ ფაბულას მისცა მთავარი არაკის მნიშვნელობა და ბევრად უფრო მნიშვნელოვანი გახადა, იმიტომ რომ მიანიჭა სიმჭიდროვე, სიმკრივე მისცა თელს თხზულებას და საბოლოოდ შეკრა იგი. ძალიან კარგი იქნებოდა, რომ შეიძლებოდეს ისტორიაში წინ გახედვა და იქიდან ამეს სწავლა. მაგალითად ესოპეს ნამდვილად ვიცი, რომ არაცხენდა სულხან საბა ორბელიანი წაიკითხა, თუმცა სულხან საბა ორბელიანმა ეზოპე გადასარევად იცოდა და გამოიყენა კიდევაც. მაგრამ იმას რო ჰქონოდა თავის დროზე, თავის ანტიკურ საბერძნეთში საშუალება, რომ დაენახა როგორ იკინძება ასეთი ტიპის წიგნები, რა თქმა უნდა იგი ძალიან კმაყოფილი დარჩებოდა და მისი იგავები ასე მიმობნეული კი არა, ჩარჩოზე აწყობილი იქნებოდა. სულხან საბა ორბელიანის ეს ნაწარმოები იმდენად თანამედროვეა, რომ მე ეჭვი არ მეპარება, რომ რამდენიმე საუკუნის შემდეგ ვიღაცა შეიძლება გაუჩნდეს, ახალი თეორია გაჩნდეს, რომ ეს ნაწარმოები სადღაც მე-20 ან 21 საუკუნეში დაიწერა, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ასეთი მეთოდოლოგიით და ამ ტექნიკის გამოყენებით რაიმე წერა მე-17 საუკუნეში, როცა რეალურად არის ის დაწერილი. ზოგ სიუჟეტში მან გამოიყენა ფოლკლორი, ბუნებრივია, ზოგი იგავარაკი თვითონ შეთხზა, შეზავებულია ეს ყველაფერი ქართული ეროვნული იუმორით და კოლორიტით. საქართველო ამ წიგნში გრძნობა ყველა ფეხის ნაბიჯზე. სულ ერთია ვიზე ლაპარაკოს რომელ ქვეყანაზე, რომელ მხარეზე, ყველგან საქართველო იგულისხმება. ეს ამ თვალსაზრისით არის ძალიან სერიოზული მემკვიდრე ვეფხისტყაოსნისა, რომელიც მუღაზანზარზე ლაპარაკისას თუ სხვა ამბებზე, სხვათა სამეფოზე ლაპარაკისას მხოლოდ საქართველოს და ქართულ ამბებს გულისხმობს. მხატვრულად ზუსტი დეტალები ახასიათებს სულხან საბა ორბელიანს და თავის საგანმანათლებლო ლუიდებს არსად არ მალავს. თანაც თავარია, იგავ არაკი იმის მიხედვით თუ ვისი პირით არის ნათქვამი იძენს რაღაცა დამატებით შეფერილობას, რომელიც ცალკე რო დაბეჭდოთ, მაგალითად შეიძლება ვერ იგრძნოთ მისი მიმართულება, მაგრამ როცა იცი რომ ეს იგავ არაკი ლეონმა თქვა, ან როცა იცი რომ ეს არაკი რუკამ თქვა, იმ წუთას მას ენიჭება თავისი ახალი კოდი, ახალი შეფერილობა და ზუსტად ამიტომ მოხდება მომავალში, თუ მოხდება, რომ ვიღაცამ შეიძლება ეჭვი შეიტანოს, რომ ეს მე-20 ან 21 საუკუნის ნაწარმოები არ იყოს, ვინაიდან მას დამატებითი კოდები აქვს ჩადებული იმ იგავების გასაგებად, რომელიც მას არ წარმოდგენილი. ის რომ იგავები აკრიტიკებს ცხოვრებაში არსებულ მანკიერ მხარეებს და ზნეობრივ და სულიერ დაცემულობას, მე მგონი არანაირ ეს არ იწვევს. მაგრამ სამეფო კარიდან მოკიდებული არცერთ ფენას რო არინდობს, ეს უკვე მიუთითებს, რომ იდეურად სულხან საბა ორბელიანს არ აქვს კლასობრივი დამოკიდებულება, რომ აი ეს კლასი ცუდია და ის კლასი კარგია, რაც ჩვეულებრივია დიდი შემოქმედების შემთხვევაშიც კი, რაც ნებისმიერ კრიტიკოს ახასიათებს. თქვა არისტოფანე ცნობილია, რატომ აკრიტიკებდა არისტოკრატიას, ის აკრიტიკებდა გლეხთა ფენის და მიწათმოქმედთა ფენის ინტერესები და გამომდინარე ინგლისურ არისტოკრატიას ასუშვებოდა ჯორჯ ბერნარდ შოუ, ცნობილია იმიტომ, რომ მას ჰქონდა ამ არისტოკრატიის მიუღებლობა, მაგრამ ვიღაცეები, დაბალი წრეები და სხვები მას უფრო მოსწონდა. ის რომ ფოლკნერი ლაპარაკობდა თქვათ სნოუპსებზე და მიუღებლობა აქვს ამ სნოუპსური იდეის გამო, ნიშნავს, რომ იგი ზნეობას იცავდა სამხრეთ ამერიკული შტატებისა და სხვას. ანუ სიყველა იყო მიკერძოებული, ხოლო სულხან საბა ორბელიანი აკრიტიკებს ყველას და ყველაფერს. უპირველეს ყოვლისა იგი გვაკრიტიკებს ჩვენ, ჩვენს ეროვნულ ნაკლს, ძალიან იოლად პოულობს და აღწევს წარმოუდგენელ სატირიკოსის თვალსაზრისი წარმოუდგენ სიმართლეს. ამავე დროს იგი მთლიანად არის ჰუმუსით, ანუ მიწით გაჯერებული. მისი ჰუმანიზმი, მეგობრობის იდეალები, ადამიანის ღირსება, საერთოდ ადამიანის პირადი თვისებები და პატივისცემა არის მთავარი მის თხზულებაში. ეს არის ღრმად ევროპული წიგნი, ეს არის ქართულ სინამდვილეში
ჯონ ლოკის და სხვების შემოყვანა ისე, რომ ისინი ჯერ კიდე ზოგი დაბადებულიც არ არის და ზოგს არც არავინ არ იცნობს. ანუ ევროპამ სულხან საბა ორბელიანთან ერთად შემოაბიჯა ქართულ ლიტერატურაში მაშინ, როცა თვითონ სულხან საბა ორბელიანს ჯერ ევროპაში ნამოგზაურებიც არ ჰქონდა, ვინაიდან იგი როგორც ჩანს მთელი ცხოვრება თავისი განათლებით ემზადებოდა ამ მოგზაურობისთვის. ძალიან სერიოზული არის იგი როგორც მწერალი, როგორც ოსტატი, იმიტომ რომ აღადგენს თავის შემოქმედებაში იმ დიდ ტრადიციებს, რომელიც იყო ქართულ ლიტერატურაში და მკვდარია იმ მომენტისთვის. ჩვენ გავიხსენოთ ესა მე-17 საუკუნე, როდესაც ყველაფერი მკვდარია, სახელმწიფოებრიობის იდეა მკვდარია, საქართველო ერთიანი სახელმწიფო არ არის, ადამიანებს ზნეობა და მორალი საერთოდ არ აქვს, ყველა გადაკიდებულია ერთმანეთს. მარტივი გამორჩენა, დაბეზღება, უსინდისობა და ასე შემდეგ ჩვეულებრივი მოვლენაა და ამ დროს მიმართა მან, მიმართა ხალხს, მაგრამ ესმოდა ძალიან კარგად, რომ რო დაეწერა იმ ენაზე, რა ენაზეც მაშინ დავადაზნაურობა ლაპარაკობდა და წერდა, აბსოლუტურად გაუგებარი იქნებოდა, იმიტომ რომ მისი სუბიექტი და მოქმედების ასე ვთქვათ სფერო, სამიზნე ჯგუფი, როგორც დღეს იტყვიან, ან მიზნობრივი ჯგუფი მისი იყო ქართველი ხალხი. ამიტომ მან დაწერა ეს ქართულ ხალხურ ენაზე. ანუ ხალხური სასაუბრო ენა პირველად გამოჩნდა ქართულ ლიტერატურაში და ამით მოახდინა ძალიან ნაყოფიერი გავლენა ქართული პროზის შემდეგ განვითარებაზე. სულხან საბა ორბელიანისგან განსხვავებით ქართული პროზის ბევრი წარმოადგენს წაკითხვა საერთოდ შეუძლებელი არის, იმიტომ რომ კაცი ვერ გაიგებს რა ენაა. ძველი ის არ არის, ახალი არ არის და რაღაცა შერეული არის, დაახლოებით ისეთი, როგორც ზოგიერთი ქართველი რომანტიკოსის პოეზიაში გვხვდება, მაგრამ ის, რაც გააკეთა სულხან საბა ორბელიანმა, ფაქტობრივად იყო უზარმაზარი დიდი მიღწევა. ანუ მან პირველად ნაციონალური რამ გააკეთა, შექმნა პირველად ვეფხისტყაოსნის შემდეგ. პირველად ვეფხისტყაოსნის შემდეგ მან გაბედა, დაეწერა წიგნი იმ ენაზე, რომელიც ყველასთვის გასაგები იქნებოდა და გააკრიტიკებინა ყველა, ვინც კი დაიბადა ამ ქვეყანაში და აბსოლუტურად არავინ არ დატოვა ყურადღების გარეშე. ეს არის უნიკალური ნიმუში საერთოდ ქართული ლიტერატურისა. ბუნებრივია, ასევე ძალიან სერიოზულია და სამოგზაურო პროზის მნიშვნელოვან ელემენტებს შეიცავს მოგზაურობა ევროპაში, რომელიც დღიურის ფორმითაა დაწერილი და ამხრივ ძალიან თანამედროვედ გამოიყურება. განსაკუთრებული შთაბეჭდილება მასზე მოახდინა იტალიამ, ყოველ შემთხვევაში ამ წიგნში ასეა. სამწუხაროდ დაკარგულია პირველი თავები, სადაც იყო აღწერილი და ფართოდ ყოფილა აღწერილი ქალაქი პარიზი, შემორჩენილია მარტო იტალიის და თურქეთის აღწერილობები. საწყენია, რომ პარიზის ნაწილი დაკარგულია, იმიტომ რომ სულხან საბა ორბელიანს ისეთი მახვილი თვალი აქვს, რომ შეუმჩნეველი არ დარჩებოდა ამ ქალაქის თავისებურებები. თან მინდა გითხრათ, რომ არქიტექტურ ტურის და ისტორიის გადაკვეთაზე იგი ძირითადად მაინც ეკლესია მონასტრებს საუბრობს და არა საერო არქიტექტურაზე. ამხრივაც ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ ამან განსაკუთრებული როლი შეასრულა, მას ალბათ უნდოდა, რომ რამენაერად ეს კათოლიკური ეკლესია დაგვენახა და მისაღები გაეხადა. ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი აქვს დაწერილი სამოთხის კარის სახით და განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს აგრეთვე მის ქადაგებების კრებულს, რომელსაც სავლანი ქვია. მიუხედავად სასულიეროში ნარსისა იდეურ კავშირს ავლენს, სწორედ სიბზნესიც ლუისა ამ წიგნთან, მას ეკუთვნის ჰიმნოგრაფიული თხზულება და საერთოდ სასულიერო მწერლობის ჩამოყალიბებაში ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გააკეთა. ბიბლიის შესწავლა რედაქტირებაში დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მის მუშაობას და ვახტანგ მეექვსეს ძალიან სერიოზულად დაეხმარა მისი სამომავლო საქმეებისთვის და მოგეხსენებათ, სულ მალე ვახტანგი შექმნის ქართულ სულიერებას, ამჟამად უკვე ბეჭდური სახით. მოქცა ქილა და დამანა საბოლოო ამჟამად კანონიკურად აღიარებული ქართული რედაქცია და რაც თეორია გალექსა ვახტანგ მეექვსის მიერ წკარედით სახით გადმოღებული სპარსული ლექსები, ასე ვთქვათ, წკარედები მას მეფემ მოუმზადა და თვითონ ლექსად გადათარგმნა. გამოირჩევა ძალიან მაღალი კულტურით, სალექსო ფორმათა მრავალფეროვნებით, ასე რომ
საქართველოში უკვე მზადდებოდა ნიადაგი იმისთვის, რაც მირგოროდში შემდეგ დაგვირგვინდება უზარმაზარი რიტმული აფეთქებებით, რომელიც გურამიშვილთან იქნება დადასტურებული. ასე რომ სულხან საბა ორბელიანი ეს არის კაცი, რომელიც ეს განძი არის ქართულ ისტორიაში, ეს არის ჩასმული ამ ისტორიაში, როგორც რაღაცა ბრილიანტის დიდი თვალი შეიძლება ჩაისვას რომელიცაცა უზარმაზარ დიადემაში. საქართველო ძალიან ამაყია იმით, რომ სულხან საბა ორბელიანი ჰყავდა, და მე ვფიქრობ, რომ როდესაც ქართული ევროპული ორიენტაცია გახდა ძალიან გადამწყვეტი მეოცე საუკუნეში, ჩვენ ვიცით, რომელი გზა გაგრძელდა ამ საქმიანობით. შეგახსენებთ, თუ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე. გადაცემას რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ. გვისმინეთ ონლაინ მისამართზე radioshokoladi.com. გადაცემების ჩანაწერების მოსმენა რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის ფეისბუქის გვერდებზე არის შესაძლებელი. გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ ფეისბუქის გვერდზე თქვენი კითხვები, რჩევები და სურვილები. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი გიორგი ჭეიშვილი, ხმის რეჟისორი დავით ჯორჟოლაძე.